თქვენ უყურებთ არგუმენტებს, ჩვენი სტუმრები არიან დავით უსუფაშვილი და პავლე კუბლაშვილი, ბატონო პავლე, მოკლედ გავიმეორებ შეკითხვას, ანუ დაუშვათ ბიომეტრიულ პირადობის მოწმობთან დაკავშირებით, რვა ოპოზიციურ პარტიას სურს რაღაც გარკვეული ცვლილება. მაგრამ ამ ცვლილების წინააღმდეგი ხართ თქვენ და კიდევ, რა ვიცი, 5, 6, 7 დანარჩენი ოპოზიციური პარტია. რა ხდება, როგორ მიიღება ასეთ შემთხვევაში გადაწყვეტილება? მარტივად გიპას. ასეთ შემთხვევაში გადაწყვეტილება არ არის მიღებული. Та შესაბამისად ამ ფორმაში თუ ნაციონალური მოძრაობა და კიდე 7 პარტია არ ეთანხმება ამას გადაწყვეტილება არ არის. თუ ნაციონალური მოძრაობა ეთანხმება ამ საკითხს? არა, თუ არ ეთანხმება ნაციონალური. თუ არ ეთანხმება, ბატონო. თუ არ ეთანხმება. თუ არ ეთანხმება ნაციონალური მოძრაობა და კიდე 7 პარტია ამ საკითხს, მაშინ გადაწყვეტილება არ არის მიღებული და ამ საკითხთან დაკავშირებით ჯელობა ამ ფორმატში აღარ გრძელდება. თუ ნაციონალური მოძრაობა გამოხატავს თანხმობას და რომელიმე ფაქტ ორი პარტია არის არავინ არ მიწკენს ახირებულ პოზიციაზე და უბრალოდ არ უნდა რომ ამას. ასეთ შემთხვევაში ჩვენ დღესაც თქვით ეს და ეხლა სავადასტურ. ვიღებ პოლიტიკურ პასუხისგებლობას, რომ გავაგრძელოთ მუშაობა ამ საკითხის საარჩევნო კოდექსში ასახვის თანხმობა. ანუ თუ შეიძლება ორი წუთი ორჯერ უნდა თქვა რამოდენიმე თემა ძალიან მოწეფ. ძალიან მოგეთ, იმიტომ რომ მეც მაქვს. დღევანდელი მდგომარეობა ასეთია, რომ დევს კოდექსი, რომელიც მოწონს ხელისუფლებას, არ მოგწონს ჩვენ. ესე იგი, ჩვენ ვართ დაინტერესებული, რომ მივიღოთ ცვლილებები, ანუ ცვლილებებზე შევთანხმდეთ, ხელისუფლება დაინტერესებული, რომ ის რაც დევს, ის არ შეიცვალოს. შესაბამისად, ჩვენ ერთი წუთი თუ შეიძლება ჩემს ასე თქვით, მოკლედ რომ მოსახლეობამ გაიგოს რაში აქვს საქმე. ჩვენ ოპოზიცია დაინტერესებული ვართ იმაში, რომ გადაწყვეტილების მექანიზმა ხელისუფლებას არ მისცეს საშუალება დაბლოკოს პროცესი, ანუ დატოვოს ძალაში ის კოდექსი, რაც არის. დაბლოკვის ერთ-ერთი მექანიზმია, რომ თვითონ თქვას ან სხვებს ათქმევინოს, რომ მე არ მინდა ეს ამბავი. ათქმევინოს მე მაგალითად. გადამიყვანა ჭკუიდან. მიყიდა ან თავში ჩამარტყა, მაიძულა, რა ვიცი მე, რა მნიშვნელობა აქვს? ყოფილი ამ ქვეყანაში ეს არიან ესეთი პარტიები, ვისაც ათქმევინებთ ხოლმე რამე რომ გიდა. გამატარებ, თუ მინდა რომ მოსახლეობამ გაიგოს, ბოლომდე უნდა გავიდეთ, ისე აზრი არ აქვს ამჟამ ამბავს. ამიტომ ერთი ამოცანა ეგ არის. მეორე, ამ გადაწყვეტილებებს არ აქვს იურიდიული ძალა. ეს არ არის პარლამენტში მიღებული გადაწყვეტილება. ამ გადაწყვეტილებას მაშინ აქვს ძალა, თუ კი ხელისუფლება ამას გააკეთებს შემდეგ. NDI-ის ფორმატში გადაწყვეტილება ვერ იქნა მიღებული, წავიდა ხელისუფლება ცალკე მოელაპარაკა ვისაც ვინც დაითანხმა და მიიღო გადაწყვეტილება. ჩვენ ვეუბნებით ეგრე არა, აი ვისაც დაითანხმებ რამე საკითხზე, დარჩებით ამ ფორმატში აქ და გააგრძელებთ მუშაობას, ეს იქნება გამჭვირვალე. ანუ აქ მთელი არსი რაშია, რომ ჩვენ და ხელისუფლება თუ რამეზე შევთანხმდებით, ამას სხვა ვერ დაბლოკავს, იმიტომ რომ წინააღმდეგ აწია ხელი. და ხელისუფლება და ჩვენ ვართ პასუხისგებელი ამ თემაზე პოლიტიკურად, ხოლო იმ საკითხებზე, რაზეც მე ვარ წინააღმდეგი, ხელისუფლება და სხვა მე პოლიტიკურ პასუხისგებლობას ვერ დამაკიდებს. ანუ გადაწყვეტილება არის ყველაფერი ის, რასაც ხელისუფლება ეთანხმება და პროცესი გრძელდება იმ ხალხთან ერთად, ვინც ამ კონკრეტულ საკითხში ასევე განაცხადა. ბატონო პავლე, ხშირად გდებენ ეფექტური სისტემა იმისთვის, რომ ჩვენ ან შედეგი მივიღოთ, ან უარესი არ მივიღოთ. გასაგებია, ბატონო პავლესთან გადავალ შეკითხვა. ბატონო პავლე, ხშირად გდებენ ბრალს იმაში, რომ ოპოზიციის გარკვეული ნაწილი არის სატელიტი ხელისუფლების. ხეს ინციდენტიც მოხდა ამასთან დაკავშირებით მოლაპარაკებებზე გიათორთვაძესა და მამკაკაციტაძე შორის და საერთოდ არის საუბარი იმაზე, რომ სწორედ თქვენი ინიციატივით მოხდა ამ რვა პარტიის გარდა დანარჩენი ოპოზიციური პარტიების ჩართვა მოლაპარაკებებში, ასეა? თქვენ თვითონ ახლა არა, მე კითხვას გისვავთ. ხო, კი ბატონო, და გიპასუხებთ. თქვენი აზრი მაინტერესებს, რომ გიპასუხებთ მას შემდეგ. პირველი მოდი ეს არ გამოვთქვა, არ მაქვს. ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ჟურნალისტი ვარ, მხოლოდ კითხვა შემიძლია. ჟურნალისტს თქვენ გონით აქვთ უფლება, რომ თავისი აზრი ქონდეთ. აა, აკაც მათ შორის. ესე იგი, მთავარი რაც მინდა თქვა, ვერავინ, ვერავის, ვერა იზუზებს, ვერც ერთ პროცესში ჩაერთოს. თუ პოლიტიკურ პარტიას არ აქვს სურვილი ჩაერთოს ამ პროცესში. დიახ. ეს ჩაერთო. მეორე ხრივ ამ ბრალდებებს რო აკვეთ ახლა, ვინ ვის რას აბრალებს, ვინ ვის როგორ უძა. მე ვიცი პოლიტიკური პარტიები არ დავასახელებ ახლა, რომელიც ყველა იმ პარტიაზე, ვინც ამ პროცესში მონაწილეობს, ამბობს, რომ ეს არის ხელისუფლებასთან გარიგებული. ახლა ჩვენ ნამდვილად არ დავიწყებთ იმის ხრივ, ვინ ვის უთხრა, რომ შენ გაურიგდი ხელისუფლება. ეს ჩვენი მიზანი არ არის. კაცები, ბევრი სხვა პრობლემა აქვს მოსაგვარებელი და მათ შორის მთავარი პრობლემები რაც შეიძლება უკავშირდებოდეს საარჩევნო კოდექსს, რაც გადასაწყვეტი. ამიტომ აი ეს ისე იყო თქვენი ინიციატივა, რომ გაფართოვებული ყო პოზიციები. ჩვენი ინიციატივა იყო, რომ ყოფილიყო კონკრეტული კრიტერიუმი, რის გამო შეუძლია მიიღოს მონაწილეობა ამა თუ იმ პარტიამ. ხო, მათ შორის. ანუ ამა თუ იმ პარტიამ მიიღოს მონაწილეობა, ვთქვათ, საარჩევნო ჯგუფის მუშაობაში. თუ ვთქვათ, ვიღაც ამბობს, რომ კვალიფიციური სუბიექტი არის, პირობითად ამბობ, არ დავასახელებ, ვთქვათ, რესპუბლიკელები არიან კვალიფიციური სუბიექტები და მეორე სხვა ამბობს, რომ ახალი მემარჯვენეებიც არიან კვალიფიციური სუბიექტები, მაგრამ აი მოდი მაგათმა არ მეიღონ მონაწილეობა. ესეთ დაყოფა ვერ იქნება. ამიტომ ეხლა ვიღაცამ თქვას, რომ ხელისუფლება მოიყვანა რომელიმე პოლიტიკური, არა, ეს არის ის შეთანხმება, რაც ბატონმა დავითმა თქვა. ერთ-ერთი შეთანხმება, რომელიც დღეს კიდევ ერთხელ დავადასტურეთ ჩვენი პოზიცია. ყველა იმ სუბიექტს,
რომელიც არის კვალიფიციური სუბიექტი, ანუ რომელსაც ყავს წევრი პარლამენტში, შეუძლია ამ ფორმატში 10 ნოემბრის გამარეობით. 10 ნოემბრის გამარეობით შეუძლია ამ ფორმატში მონაწილეობის მიღება. ამიტომ ეს აი ეს ინსინუაციები მას დაკავშირებით, რომელი პარტია ვინჩა ამ ფორმატის. კი ბატონო, ერთადერთი შეკითხვა მაქვს ბატონო დავით თქვენთან. ამ პარტიებმა ადრე თუ გამოთქვეს, ანუ 8 პარტიის იქით დანარჩენ 7 არა თუ არ ვთქვი ბატონო პავლე ასეთი ოპოზიციური პარტია, რომელიც მოგვიანებით ჩაერთო. მანამდე თუ გამოთქვეს ამ პარტიებმა თქვენთან თანამშრომლობის სურვილი, როცა საკითხებზე მუშაობდით, რატომ უნდათ ეხლა მაინც და მაინც ჩართო პროცესში? ჩვენი შეთავაზება იყო ძალიან კარგი. იმიტომ რომ დღეს ინციდენტი მოყვა ამას და ალბათ უნდა დაისვას რაღაც. ჩვენი შეთავაზება იყო კაფიო, ნათელი, საჯაროდ ნათქვამი, რომ ჩვენ ერთი მხრივ ხელისუფლებას და მეორე მხრივ კვალიფიციურ სუბიექტებს თავაზობდით ამ თემაზე, ასე ვთქვათ, კონსულტაციებს და მუშაობას. მაგრამ ნუ ყველა თავის გადაწყვეტილებას იღებს და ეს პროცესი არის პოლიტიკური პროცესი და ყველა ჩვენგანი პოლიტიკურ რისკზეც მივდივართ და პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, შედეგსაც ველით. ამიტომ ყველამ თავისი გზა უნდა ეჩიოს, ვისთან და როგორ გააკეთოს, მაგრამ გადაწყვეტილებები რომ დავასრულოთ. კი ბატონო. ის რასაც ხარს დაუჭერს ხელისუფლება, იმას ქვია გადაწყვეტილება და გრძელდება პროცესი. იმას, რასაც ხელისუფლება ხარს არ დაუჭერს, იმას აღარ ქვია გადაწყვეტილება, მორჩა ის ამბავი, გაირკვევა და ამაზე კიდევ ვიმეორებ, ეს არის პოლიტიკური პროცესი და ხელისუფლება თუ იგივე რუიანის თუ შვიდიანის თუ რამდენიც გინდათ 20-ვე წინადადებიდან 20-ვეზე უარს იტყვის. კი ბატონო, გასაგებია. ამაზე პოლიტიკურად პასუხს და მეც იგივე მეკისრება. გასაგებია. ბატონო პავლე, თქვენთან გადმოვალ თუ შეიძლება ისევ შეკითხვით. მე ვერ მივიღე ჯერჯერობით პასუხი კითხვაზე, ეს ახალი საარჩევნო კოდექსი იქნება თუ ცვლილებები? ხო. რაც შეეხება იმას, რა იქნება შედეგი. შედეგი იქნება ძალიან მარტივი. ყველა ის შეთანხმება, რომელიც მიღწეული იქნება ამ ჯგუფის ფორმატში, აისახება ახალ საარჩევნო კოდექსში. ამიტომ საბოლოო ჯამში, თქვათ, რაღაც პერიოდის შემდეგ, გაზაფხულის შემდეგ, დაიწერება ახალი საარჩევნო კოდექსი, რომელშიც ჩვენ ვიღებთ პოლიტიკურ პასუხისგებლობას, რომ ავსახავთ ყველა იმ შეთანხმებას, რომელიც მიღწეული იქნება ამ ჯგუფის შიგნით. ამ ჯგუფის შიგნით საპარტიასთან, 8 პარტიასთან, კონსენსუსზე პარტიასთან და რომელსაც ჩვენ მიერ იქნება და 2 პარტიამდე. გაჩვენა საკითხი ვისთან ვისა შეთანხმდება. კიდევ მეორე, ჩვენ ამ პროცესით ვერც ვაიძულებთ აი ეს თოფით და ვერც აუგზავნოთ ხელისუფლებას, რომ პარლამენტში რამეა შეცდეს ხმამიცეს ან არ მიცეს. ამიტომ ერთადერთი მექანიზმი აქ ის არის, რომ პოლიტიკური შეთანხმება და ხმამაღლა ნათქვამი სიტყვა თუ იქნა მიღწეული, ის იქნება შესრულებული. კარგი, გასაგებია, ძალიან ცოტა დრო გრჩება და ერთ შეკითხვაზე მინიმალურად თქვენთან რომ პასუხობდნენ პავლე. პირადად თქვენი და თქვენი პოლიტიკური ძალის მიზანი რა არის, როდესაც ამ ლაპარაკებში იღებთ მონაწილეობას, რა შედეგსელით? ჩემი მიზანი არის, რაც შეიძლება მაღალი ხარისხის კონსენსუსი ყველა იმ ძირითად საკითხთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება საარჩევნო კოდექსს. ჩემი მიზანი არის, რაც შეიძლება მეტი პოლიტიკური პარტიის მხრიდან დაფიქსირდეს წინასწარი მათ შორის საკანონმდებლო დონეზე ნდობა საარჩევნო პროცესისადმი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აქედან გამომდინარე, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ვიაროთ კონსენსუსების, შეთანხმების და კომპრომისების გზით, იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში მივიღოთ პოლიტიკური სპექტრისთვის ერთნაირად მისაღები საარჩევნო გარემო. გასაგებია, ბატონო დავით, თქვენი პასუხი იგივე შეკითხვას, თქვენი მიზანი რა არის, რასელით? ჩვენი მიზანი არის, რამდენადაც ვიცით, თქვენ ფიქრობთ, რომ ხელისუფლების ცვლილება მხოლოდ ამ გზით არის შესაძლებელი? მე ვთვლი, რომ ხელისუფლების სასიკეთო ცვლილება, ანუ უკეთესით შეცვლა, არჩევნებით არის შესაძლებელი მხოლოდ. მაგრამ ეს არ მოაქვს მხოლოდ საარჩევნო კანონმდებლობას, ეს მოაქვს იმ პოლიტიკურ აქტივობასაც, რომელსაც თითოეული პოლიტიკური პარტია ამ პროცესის პარალელურად აგრძელებს. და ჩვენ ცხადია ვთვლით იმას, რომ აქ მიღწეული შეთანხმები იქნება ჩვენი საარჩევნო წარმატების გარანტი. ეს ასე არ არის, ბევრი სხვა საქმე გვაქვს აკეთებელი. მაგრამ ამასობაში ბევრი სხვა საქმე როგორც არ უნდა ვაკეთოთ, თუ ვერ მივახცევთ იმას, რომ ამორჩეული იქნება დათვლილი, აღრიცხული და დაფიქსირებული და ამიტომ ჩვენი წინადადები, თუ ვერ მივახცევთ იმას, რომ საარჩევნო დღის პროცედურები, ბიულეტენის შევსება, დათვლა და ასე შემდეგ იქნება ასევე მოწესრიგებული და საარჩევნო დავების განხილვის მექანიზმი და ასე შემდეგ. თუ ესას არ იქნება, რა თქმა უნდა, სხვანაირად ჩატარებული არჩევნებით ხელისუფლების სასიკეთოდ შეცვლის შანსი და ალბათობა მნიშვნელოვნად ცირდება. და რა საკეთებთ ასე შემთხვევაში, თუ ესენი ვერ იქნება მიღწეული? მხოლოდ თქვენთან მაქვს ეს შეკითხვა, ბატონი პავლეს პოზიცია? მეჯერ არ ვიცი, რეები იქნება მიღწეული, მეჯერ არ ვიცი, რეები გამოვა და რეები არ გამოვა. რამე სხვა გზით ხელისუფლების შეცვლა ქვეყნისთვის და ხალხისთვის სასიკეთოდ, მე დღემდე ვერავინ ვერ დამანახა და მქონდა ბევრი მცდელობა ამაში გავკვეულიყავი. როდესაც საუბარია, რომ არის 2 გზა, 3 გზა, 4 გზა, კი ბატონო, გზები ბევრია, მაგრამ მათ შორის არის სწორი გზა, არასწორი გზა. ზოგჯერ ჩიხსაც გზის ფორმა აქვს, მიყვები და გონია გზას მიყვები, მაგრამ ჩიხია. მგონია, რომ
არჩევნების გარეშე და არჩევნებთან დაკავშირებული პოლიტიკური პროცესის გარეშე ამ მეგობრების ამ ხანაგების უბრალოდ უკეთესებით შეცვლა არის შეუძლებელი თუ შევცვლით ამ მათ შევცვლით დიდი სისხლის ფასად, დიდი უბედურების ფასად და გარანტირებულად მათზე უარესებით. Амито, ჩვენთვის ეს არის აუცე პროფესიული ვალდებულება. გასაგებია, ბატონო პავლე, თქვენი აზრით. რა რატომ ხართ იქო? იმიტომ რომ ჩემი როგორც პოლიტიკოსის პროფესიულ მოვალეობად მიმაჩნია პატრიციონ პავლე კუბლაშვილთან ლაპარაკი, მიუხედავად იმისა, რას ფიქრო მე მის გაკეთებულზე, ხელნაწეულზე, პარლამენტში და ასე შემდეგ. ეს არის ჩემი პროფესია. ბატონო პავლე, თქვენ როგორ ფიქრობთ? ასეთი ცვლილებები თუ ის განხორციელდა ისე როგორც რვა პოლიტიკურ პარტიას სურს, რას მოუტანს თქვენს პოლიტიკურ ძალას? რა შედეგს მოუტანს? გაგაძლიერებთ უფრო თუ მეტი შანსია რომ შემდეგ არჩევნებში დამარცხდით? მე ვფიქრობ, რომ ეს საარჩევნო კოდექსი არ იწერება ერთი პარტიისთვის, ან ორი პარტიისთვის, ან სამისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ქვეყნის საარჩევნო გარემო იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე, მაქსიმალურად ისეთი პირობების შემცველი, რომ საბოლოო ჯამში არავის არ კონდეს უფლება და შესაძლებლობა, რომ თქვას რა, რამე ეჭვი შეიტანოს საარჩევნების შედეგში, ეს არის თავი. აქედან გამომდინარე, ხა ვერავინ ვერ ეტყვის, რომ მას საარჩევნო კოდექსი მოაგებინებს არჩევნებს და ასე. თავი არის ის მხარდაჭერა, რაც უნდა მოიპოვოთ საზოგადოებაში, რაც უნდა მოიპოვოთ ჩვენ მოსახლეობაში. ბატონმა დავითმა თქვა, რომ ბევრი კიდე აქვს გასაკეთებელი, მეც იგივეს ვიტყვი, რომ სხვა სიტყვებით და გასაკეთებელი მართლა კიდევ ბევრია. და აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ჩვენ გვექნება საშუალება ერთისხრივ ვიმუშაოთ იმაზე, რომ საარჩევნო გარემო იყოს უფრო დახვეწილი, უფრო გამჭვირვალე, უფრო მისაღები ყველა პოლიტიკური პარტიის მოსახლეობაში. ჩვენი მიზანი არის იმ პრობლემების მოგვარება, რომელიც არის საზოგადოებაში. დიდი მადლობა, ჩვენი სტუმრები იყვნენ პავლე კუბლაშვილი და დავით უსუფაშვილი. თქვენ უყურებდით არგუმენტებს, ცოტა ხანში თქვენ გელით ახალი ამბები მაკაცინცაძესთან ერთად, შემდეგ კი პირდაპირ საუბარი და ჩემი სტუმრები იქნებიან კობა დავითაშვილი და ლადო პაპავა, ასე რომ მე სულ ცოტა ხნით გემშვიდობებით დროებით.